I have come up to Nimushi, SRS, Sli Asevkat, Rasakuli, SRS, Smart, Magra, Mizabniad, Kiro, Mizabnia, class, active Uratro, I Ezeboda, Magram, all twist, well, let's see, looks for Ragatsa, Quals Miagnos, and Ragatsa, session. Tbilisi დაბეჭდილი და საუკუნე ნახევარზე მეტი ხნის განმავლობაში, ასე რომ თქვა ძებნილი და ვერნაპოვნი ეს პატარა მარკა, თბილისი უნიკაა. Მსოფლიოში მისი სულ ხუთი ეგზემპლარი არსებობს ძირითადად კოლექციონერებთან. Საქართველოში კი არც ერთი, არც პირად მფლობელობაში და არც მუზეუმში. ისიც არ ვიცით ესკიზის ავტორი ვინ იყო, არც ტირაჟი, არც ზავიც ყველა არ არის ცნობილი. Ესეც ინტერესამ ამ ძაფრებს ამ მარკის მიმართ აი ასეთი წირი ინფორმაცია. Მის უნიკალურობას სახელწოდების გარდა ჯერ კიდევ გაურკვეველი და უცნობი დეტალი განაპირობებს. ცნობილია მხოლოდ ის, რასაც თავად ყვება. Მისი დაბეჭდვის ადგილი, თარიღი და თავად მასზე დატანილი ფასის მაჩვენებელი. Პირველი მარკა რუსეთის იმპერიაში და არა რუსეთის იმპერიის, აი განსხვავება არის საკუთარ. Გამოვიდა სწორედაც რომ თბილისში. Ეს მოხდა 1857 წელს. Რუსულად ეწერა. Ეს არ არის ქართული მარკა, ვერ ვიტყვით, მაგრამ აწერია ჭიფლისკე გარასკაე პოჩტა. Ალბათ თბილისში დაიბეჭდა ძალიან საინტერესო ბეჭდვით, იმიტომ რომ ეს არ იყო ფერადი მარკა, ასე ვთქვათ, ეს იყო მარკა, რომელიც რელიეფურად იყო, რომელზეც რელიეფურად იყო ნახატი ამოტანილი, ასე ვთქვათ. Მასზე გამოსახული იყო თბილისის გერბი და ამითაც საინტერესო იყო თუნდაც. Ერთ-ერთი ვერსიით მარკა მხოლოდ რამდენიმე თვე იარსება. Და რადგან ცნობილია, რომ მას არამარტო თბილისში, არამედ მიმდებარე დასახლებებში გასაგზავნად იყენებდნენ, რის გამოც მისი ფასი იზრდებოდა, შეიძლება ვივარაუდოთ, რომ პოპულარულიც იყო. Გირდა 6 კაპიკი თბილისის ფარგლებში. Ერთი მარკის დაკვრა საკმარისი იყო კონვერტზე, ხოლო რომ გაეგზავნათ კოჯორში, საჭირო იყო 3 მარკის დაკვრა. Გამოშვებიდან მალევე მარკა ხმარებიდან მთლიანად ამოიღეს. Რისი მიზეზიც ოფიციალურად ახლად გამოცემული სხვა მარკის ჩანაცვლება იყო. Თუმცა არაოფიციალურად განადგურების მიზეზი მისი საშუალებით დაავადების გავრცელება გახდა. Მარკის განადგურების მთავარი მიზეზი იყო ის, რომ ხმარებაში შემოვიდა რუსეთის იმპერიის ოფიციალური საფოსტო მარკები, მაგრამ ერთ-ერთი მიზეზი იყო ისიც, რომ როგორც ოფიციალური პირები რუსეთისა მაშინდელი ამბობდნენ, ეს მარკები გახდა ერთ-ერთი მიზეზი ეპიდემიის გავრცელებისა საქართველოში. ანუ როგორ შეიძლება და გავრცელებინა? Ძრავ შემიძლია ვივარაუდო მხოლოდ რომ ვიღაცამ ალბათ ენარო აუსვა და რაღაც დააწება და რაღაც ასეთი ამდაგვარი რაღაც იქიდან. Ну ეს მოგონილი მიზეზია მე ასე ვფიქრობ რა. დაავადება რომელსაც მაშინ თბილისი უნიკა შეეწირა შესაძლოა ქოლერა ყოფილიყო. Დაუდასტურებელ ვერსიას ისტორიკოსები იცნობენ. Მედიკოსები კი მას კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებენ. Თუმცა ფაქტია, რომ მაშინ თბილისი უნიკას მთელი ტირაჟი გაანადგურეს. Მოგვიანებით, როცა კოლექციონერებმა დაავადება შეწირული მარკის მოძიება დაიწყეს, მხოლოდ 5-მდე ეგზემპლარი აღმოაჩინეს. ყველა გამოუყენებელი. Სავარაუდოდ კონვერტებზე დაკრული მარკა წერილებიანად განადგურდა. დღეს ის მსოფლიოს იშვიათ და უძვირეს მარკებს შორისაა. Ფაბერჟეების შთამომავალს, აგაფონ ფაბერჟეს ქონდა 3 ცალი. Შემდგომ უკვე მოგვიანებით ის გაიყიდა რა და ახლა ლუქსემბურგში ერთი ასეთი მარკა, რომელიც როგორც ამბობენ დაზიანებულია. 2 ცალი ქონდა შვეიცარელ ფილატელის ვინმე მიკულსკის, მაგრამ იმან გაყიდა და ერთი ახლა ცოტა ხან ერთი 3 წლის წინ თუ არც და ერთი გაიყიდა რუსეთში, ეს ცნობილია და ფასის მილიონზე ცოტა მეტი აი ესეთი. Машин марკას სიახლე იყო და შესაძლოა მისი დაწებების მეთოდ საზოგადოებაში ეჭვები მართლაც გაეჩინა, რადგან ჯერ კიდევ შუა საუკუნეებიდან დაავადებების მიმართ მოსახლეობა სპეციფიური მიდგომები ჰქონდა. Ჯერ კიდევ მაშინ ადამიანებმა 2 მეტრიანი დისტანციის და კარანტინის წესების დაცვა ცოდნენ.
შუა საუკუნეებში ძალიან კარგად იცოდნენ ტუბერკულოზის დაავადებული რომ იყო გადამდები, ხდებოდა მისი იზოლირება, კარვებში კერძოდ სოფელთან ახლოს მთაში მისი გახინცა, კარვებში მოთავსება. ამ კარვებში მცხოვრებ თავიანთ თანა სოფელს ისინი არ წირავდნენ და ყოველდღე ზუსტად 2 მეტრიან ჭოკაზე წამოცმული ფუთით აწოდებდნენ აუცილებელ საგნებს, ანუ დისტანციის დაცვა იცოდნენ, იზოლირება იცოდნენ დაავადებულის და წავდნენ სხვათა შორის სახკარს, იმიტომ რომ სტერილიზაციის სხვა მეთოდი დეზინფექციის მათ არ ჰქონდათ და მერე ნადი ამ ოჯახს უშენებდა ახალ სახკარს ხოლმე. ეს იყო პრევენციის დაახლოებით ისეთივე მეთოდები, რაც ბოლო პერიოდში საკმაოდ აქტუალური გახდა. რა თქმა უნდა, გარდა სახლის დეზინფიცირების მეთოდებისა. Სწორედ ასეთი წესების დაცვაზე მიუთითებს ხევსურეთში ანატოლი საკოლდამებიც. არის ეს მოსაზრება, რომ განერიდებოდნენ ხოლმე ჭირიანობის დროს შავი ჭირით დაავადებული მოსახლეობა და იქვე გადაიცვლებოდნენ. არ არის გამორიცხული, იმიტომ რომ ეს იყო პრაქტიკულად ერთადერთი გზა. მაშინ უბრალოდ გარიდება ერქვა ამას, სოფლიდან გარიდება და თვითონვე მიდიოდნენ ეს დაავადებულები და თუ ვინმე გადარჩებოდა, ხო გადარჩებოდა თავისი ძლიერი იმუნიტეტისა და რაღაც ძლიერი ორგანიზმის მეოხებით, თუ არა და ის იქ გარდაიცვლებოდა და იქვე რჩებოდა. რა ინფორმაციას ინახავენ ასეთი სამარხები და არქეოლოგიური გათხრების შედეგად აღმოჩენილი მასალები და რამდენად გვაქვს ქვეყანაში საუკუნების განმავლობაში გავრცელებული დაავადებების სრული სურათი, ჯერ კიდევ რთული სათქმელია. სპეციალისტები მიზეზად არქეოლოგიური მასალის ფართომასშტაბიანი კვლევებისთვის შესაბამისი ლაბორატორიის არ ქონას ასახელებენ. დაავადება და ისტორიაზე ყველაზე კარგად ლაპარაკობს ის, რაც ადამიანისგან დარჩა, ანუ ძვლები მისი, კბილები და ხანდახან თუ თმაცაა დარჩენილი, რასაკვირველია, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის მსჯელობისათვის. მაგალითად, შირაქის გათხრები, რომელსაც აკადემიკოსი კიაზო ფიცხელაური ატარებს და შესანიშნავი შედეგებია, ეს არის გვიანბრინჯაოს ხანის ქალაქებია ნაპოვნი პირდაპირ და იქ ძალიან დიდი სასაფლაო იქნა აღმოჩენილი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. რატო? შეიძლება დადგინდეს გენდერული ბალანსი, სოციალური შემადგენლობა ქალაქის დასახლებისა, დაავადებების გავრცელება, შეიძლება სრული რესტავრაცია მოხდეს პალეოსოციუმისა. ჩვენ გავაგზავნეთ მასალა შვეციაში და მივიღეთ პირველი სავარაუდო შედეგები. მეოცე საუკუნის დასაწყისში კი სწორედ შვედეთიდან საქართველომ ტუბერკულოზის წინააღმდეგ ბრძოლის საქველმოქმედო აქციის თეთრი ყვავილის დღის აღნიშვნა შემოიღო. მაშინ ჩვენმა ქვეყანამ თეთრ ყვავილად გვირილა აირჩია და ასე გაჩნდა გვირილობის დღე, რომელიც ბოლო წლებია ყველაზე პოპულარულ დღესასწაულად ქუთაისში იქცა. ეს მოძრაობა დაიწყო ევროპაში, მას თეთრი ყვავილი ერქვა, იმიტომ რომ ზოგან შროშანი იყო, მის და მიხედვით სადრა იყო გავრცელებული, ზოგან გვირილა იყო, ზოგან ბაბუაწვერა იყო და ასე შემდეგ, მთავარი ყოფილიყო თეთრი ყვავილი. საქართველოში გვირილა დამკვიდრდა მაშინ, გრიგოლ ორბელიანი იყო მოთავე იმისი, რომ ეს აქცია ჩვენთანაც სრულყოფილად ჩატარებულიყო, არა მარტო თბილისში, არამედ საქართველოს ყველა დიდ ქალაქში და მართლაც ასე მოხდა და ეს 1928 წლამდე გრძელდებოდა. დღემდე შემორჩენილი ეს ნიმუშები მედიცინის მუზეუმში ინახება. გასული საუკუნის დასაწყისში კი მათი გაყიდვით შეგროვებული თანხა მთლიანად ტუბერკულოზით დაავადებულებს და მათზე ზრუნვას ხმარდებოდა. ჩართული იყო მთელი ქვეყნის საზოგადოება, თავადაზნაურობა, ქალბატონები, რომლებიც თავისი ხელით ამზადებდნენ აი ამ გვირილებს. ეს მაგალითად გახლავთ თბილისისა და ბათუმის ქალთა გიმნაზიის გოგონათა მიერ დამზადებული გვირილები, რომელსაც ისინი სიმბოლურად ყიდნენ და ამ გაყიდული თანხით ეხმარებოდნენ ტუბერკულოზით დაავადებულ ადამიანებს. აქვე თქვენ ხედავთ ისტორიულ ქვითარ, სიმბოლურად ერქვა მას ქვა, მარტო გვირილებით შემოსული თანხა არ იყო საკმარისი, ამიტომ დაამატეს ესეც პირველი ტუბსაწინააღმდეგო დაწესებულების არაზინდოს მშენებლობისათვის აბასთუმანში. საუკუნების განმავლობაში ბევრი რამ შეიცვალა. დაავადებები, რომელთაც ასობით ადამიანის სიცოცხლე ეწირებოდა, განკურნებადი გახდა. ზოგიერთი წინააღმდეგ ვაქცინას გამოიგონეს, მაგრამ მედიცინის განვითარებასთან ერთად ვირუსები და ინფექციებიც იმდენად სწრაფად და მოულოდნელად ვითარდებიან, რომ ჯერ კიდევ უცნობია, როგორ კვალს დატოვებენ ისინი ჩვენზე მომავალში.